კონსტრუქტორს დავანიშნავ. დღეს მე და მარიამი ვესტუმრეთ ყველასათვის ცნობილ კვანტო კვესტას, თუ რაც ქვია. აი ის, ყველა კერძი რომ 12 ლარი ღირს. სანამ დაგემოვნებას დავიწყებთ, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება. შენი აზრით რას უნდა ნიშნავდეს კვანტო გესტა? თან თითქოს ესპანურია, ხო? ქართულს არ გავს. Uno, dos, tres, cuatro, ანუ კვანტო ოთხი. და გესტა? გესტ, სტუმარი. სტუმარი, ოთხი სტუმარი. ოთხი სტუმარი. თან თითქოს ნებისმიერ მაგიდას ახლა როსაც ხედავთ, უდგას ოთხი სკამი თითოეულს. ანუ ოთხი სტუმარი ქვია აქაურობას. ოთხი კუთხი რა უნდა. ჩვენ კი ჩვენი აზრი დავაფიქსირეთ, მაგრამ რეალურად გვაინტერესებს კვანტო კვესტა რას ნიშნავს, ამიტომ გვეტყვის ახლა. კონსტრუქტორს დავანიშნავ რა ღირს. ჩემი აზრით ამ ობიექტის წაქმრა არ იცის ესპანური. ახლა ჩვენ დავიწყებთ მენიუს განხილვას. ყველაფერი ღირს 12 ლარი. აქ არის პრაიმ მენიუ. საქონლის ლოყები პიურეთი. ფოც. ჩვენ შევკვეთოთ, მაინტერესებს აზიური ბადიანის სალათი. გეცოდინებათ ახლა თქვენ როგორ გვიყვარს აზიური სამზარეულო. და ტომ იამი აჭარული ხაჭაპური. ფოც. ტომ იამი არის წვნიანი, აზიური წვნიანი. აჭარული ხაჭაპურის მოგეხსენებათ არის ცომი. ეს კომბინაცია აზიურის და ქართული ძალიან მაინტერესებს. დღეს ჩვენ ორ კულტურას გავაიმას ვიზამთ. სუშის გასინჯვის გარეშე ჩვენ აქედან ფეხს არ გავადგამთ. ეს ტომიამ როლი. ძალიან უცნაური, ანუ ჩემი აზრით, როგორ მოვა ეხლა ეს ტომიამ როლი რა, ალბათ ტომიამი მოვა, ჩვეულებრივ წვნიანი და რაღაც როლი არის ცარიელი ბრინჯი და რაღაცა და ჩააწო და უნდა ამოუწო? ამოუწო უნდა ის. ასეთ სიმარტივეს არ იზამდნენ. და რაღაც როლი გვირჩიეს, ლამაზი და გემრიელია. ასევე ჩვენი დიდი ყურადღება მიიპყრო ქათმის ბურგერმა. მოგედუნებიან. ბადრიჯინის სალათი დაგემოვნეთ გვიმრილებთ. ძალიან ბევრ რაზეა მოიყარება. ქათმის ბურგერს რო ვჭამ ხოლმე, ყველგან ქათამი უნია ხოლმე, აუ როგორ გამიხარდა ბოლომდე რომ მომზადებული. როგორც წეღან მოახსენეს, წვნიანში ჩასაწობი როლი მოვიდა, მაგრამ თურმე როლი მთლიანად ტომიამია. ინტერესი. აი ესე გამოიყურება ტომიამის როლი. ძალიან გემრიელია ნუ. შეხიდის რო კაცო გადასაყვანი. თქვენ ტომიამის აჭარული როგორი წარმოგედგინათ? მე ტომიამის აჭარული რო თუ მჯერებით? ორი კულტურა გაიმას აქ ეს მეგობრებო. აუ, რა გემრიელია.